და გადაცემის ბოლოს გავიგოთ თუ როგორი ამინდი შენარჩუნდება ხვალში და ქართლის ქალაქებში და საქართველოს დედაქალაქში. გორში მზიანი ამინდი იქნება დღის განმავლობაში, ჰაერის ტემპერატურა 27 გრადუსამდე აიწევს. მზიან ამინდს კვირდებიან ხაშურში, სადაც ჰაერის ტემპერატურა 25 გრადუსამდე დაფიქსირდება. კასპში მზიანი ამინდი და 28 გრადუსი იქნება. ქარელში ცვალება დღობლია, ამინდს ვარაუდობენ ტემპერატურა 23 გრადუსამდე გაწევება. 17 მაისს ოკუპირებულ ცხინვალში ღრუბლიანი ამინდია, ჰაერის ტემპერატურა კი 22 გრადუსს მიაღწევს. ხვალ დედაქალაქში ცვალებადი მზიანი ამინდია, მოსალოდნელი ტემპერატურა 27 გრადუსამდე გაწევება.